უშუალოდ ტრადიციული სტუმარია უკვე ჩვენთან ერთად ალექსანდრე დინელაძე, საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი და ერთგვარად Forbes Talk-ში დაიწყე გიორგი შეჯამება უკვე ბანკების მთელი წლის და გავაგრძელებთ ზუსტი მონაცემებით, რომელიც არ მხოლოდ ერთ ბანკს, არამედ მთლიანად ამიმართულებას უკავშირდება. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, მოგესალმებით. დღეს შევეცდეთ გადავხედოთ 2020 წელს. Ну, საბანკო სფეროს ბოლო რამდენიმე წელია მარტივი წელი არც ერთი არ გამოვიდა. ხან ბოლოდინი იყო რეგულაციების, მე რეგულაციების და წელს COVID-მა ყველას და ყველაფერს ერთიანად შეუტია, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა დღეს ამ წელს საბანკო სფერომ და ყველა მხრიდან ჯამში მიიღო შეფასება, რომ იყო ძალიან სტაბილური და მდგრადი სისტემა. ამ ყველაფრის მიღმა ამ შეფასებებს განაპირობებს ის მონაცემები, რომელიც თითოეული ბანკის და საერთოდ ამ საფინანსო სექტორის ამ განყოფილებას აქვს. მოდი გადავხედოთ წლის ბოლოსკენ როგორი არის მონაცემები. მოგესალმებით, გამშვიდობის ყველას მე სამები. დიახ, 2020 წელი წინა პერიოდიდან გამომდინარე დასაწყისში საკმაოდ ოპტიმისტურად გამოიყურებოდა. პირველადი მაჩვენებლები საკმაოდ კარგი იყო და ზრდის ტემპი 2019 წლის ბოლოდან ძალიან კარგი მოყვებოდა. მაგრამ პირველი კვარტალი უკვე უარყოფითი შედეგით დაიხურა. ამ პერიოდში მოხდა თამატებითი რეზერვის ფორმირება უკვე მარტის თვეში და სადღაც 800 მილიონ ლარამდე ზარალი დაწერა მთლიანმა საბანკო სექტორმა. დღეის მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნულთან ახლოს არის მთლიანი ზარალი. ალბათ ნოემბრის მონაცემებით მიუახლოვდა უკვე 1.5 მილიონს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წლამდელი წელი კვამინდებურად ისევ ისეთივე ოპტიმისტური დათვი. 1.5 მილიონი მაინც მინუსია, ხო ბატონო ლეკო? მინუსია, ჯერჯერობით ზარალშია მთლიანად სექტორი, მაგრამ როგორი პროგნოზიც იყო, დაახლოებით იგივე პროგნოზთან ვართ, რომ ნულთან ახლოს არის, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება მოგება კვამინდებურად. რაც შეეხება რეზერვებს, რეზერვების ჭრილში უპირველეს ყოვლისა მარტის თვეში ერთიანმა რეზერვის ატარებამ გამოიწვია მაღალი ზარალი და ამ ეტაპისთვის ამ რეზერვს არ გაცდენილა საბანკო სექტორი, ანუ აღნიშნული რეზერვირების ფორმატში ვრჩებით, ესე რომ ვთქვათ, და მთლიანად რეზერვი დაახლოებით 2.2-2.2%-ით გაიზარდა, რაც წინა პერიოდთან შედარებით 50%-იანი ზრდა არის. ტენდენცია კლებისკენ არის ორიენტირებული, ანუ სესხები გარკვეული ნაწილი იფარება, მაგრამ როგორც იცით, მესამე ეტაპი დაიწყო რესტრუქტურიზაციების, ანუ ლოკდაუნის, ანუ იმ ღონისძიებების შედეგად შეთავაზებულია კიდევ ერთი რესტრუქტურიზაცია მოწყვეტილი ჯგუფებისთვის. აქედან გამომდინარე რეზერვების ნაწილში კიდევ ერთხელ ალბათ პირველი კვარტლის, მომავალი წლის პირველი კვარტლის ბოლოს გადავხედოთ. ნეგატიური სესხების რაოდენობა თითქმის გაორმაგდა. აღნიშნული მაჩვენებელი არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ესე ვთქვათ, გაფუჭებული სესხების სრულ რეალობას ასახავს. ანუ ერთხელ, ორჯერ და სამჯერ გაკეთებული რესტრუქტურიზაციები ავტომატურად აღნიშნული სესხების რისკს ზრდის და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ 15%-მდე არის ასული ნეგატიური სესხების მოცულობა, მაგრამ ამასაც რეალურად ჩვენ დავითვლით სექტემბერში. როგორც იცით, ასევე დაიწყო ჰორეკა სექტორის სუბსიდირების პროექტი, რომელიც ასევე ხელს შეუწყობს ვთქვათ იგივე ამ თვალსაზრისით ამ სექტორში დასაქმებული კომპანიებისთვის, ესე ვთქვათ, ერთი შვება იქნება შემდგომ პერიოდში, რომ გააგრძელონ მუშაობა და ფუნქციონირება და მარტივად შეძლონ რეაბილიტირება. აქედან გამომდინარე ეს განცხადებები უკვე დაიწყო ამ განცხადებების მიღება ბანკებში და წლის ბოლომდე მორჩება. რაც შეეხება მაჩვენებლებს, წლის განმავლობაში აქტივების ზრდა საკმაოდ კარგი იყო, ამას ხელი შეუწყო გარკვეულწილად კურსის ცვალებადობამაც, მაგრამ ზრდის ტემპი იყო შენარჩუნებული აქტივების თვალსაზრისით. გასული წლის მაჩვენებლებსაც კი გადააბიჯა, მაგრამ ამას ხელი შეუწყო კურსის ცვალებამ. რაც შეეხება საკრედიტო პორტფელში კურსის ცვლილების სხვაობას თუ ამოვიღებთ, ზრდა პრინციპში 1%-იანი არის საკრედიტო პორტფელში, რაც იყო მოსალოდნელი წლის განმავლობაში და ეს პროგნოზი უკვე მარტის თვეში იყო დაანონსებული ჩვენს მიერ და კონკრეტულად აქ ემთხვევა პროგნოზი. რაც შეეხება
капиталист да схва мимртулебит сабанко секторი არის стабилური реалурад арамхолод им გამოწვევების წინაშე რომელიც დღეს დგას და რომელიც თქვათ იგივე მომავალი წლის პირველ კვარტალში შეიძლება იყოს არამედ ამის შემდეგ стабилური განვითარებისთვისაც კი ამ თვალსაზრისით сабанко секторი არის მყარა და არის ელოდება ესე თქვათ экономикис кветр каунджобесебас икидан каундинаре ром ყველანაირი кризиси რომელიც ესე თქვათ ხდება ქვეყანაში აგროვებს გარკვეულ ესე თქვათ потенциалс момовали зрдиствис. Эс, раткомнда, оптимистури ганцобиствис да имиствис, ром реалурад эсе хтеба да мкветри зрда შეიძლება იყოს мосалоднели. Рад шехеба мтлиан активებს და мтлиан шида პროდუქტის схваобас, реалурад жер холод савараудо цифрებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ის молодინები, რა молодინებიც იყო, რო 5%-იანი კლება იქნება, 4-დან 5%-ამდე კლება იქნება წელს, ისედაც активები გადააჭარბებდა мтлиан да продукт, да практикулат эсети молодыни гвакро садгац 17% гахтебан тлиани активები тлиани шида продуктис ан даахлуби 17% мети икнеба. Рац киде упро мет пасохизгеблоба зрди сабанко секторис мимат, маграм асеве араертхел макс эс натквами сабанко секторис эсе ткват кетилдгеоба да сабанко секторис мдгомареоба укве хшир шемтховаши асахавс хомме саерто сурац кэкнис саерто сурац. Икидан гаамдинаро сабанко сектор დღეს სტაბილურად და მშვიდად უკლავდება იმ პრობლემებს, რა პრობლემებს წინაშე დგას. როგორც იცით, არც ერთი დღე არ შეუწყვეტია საბანკო სექტორის ფუნქციონირება. პრინციპში 70% მარტის თვეში რო გადავიდა დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე, ისევე რჩებოდა და არც გამოსულა. ფილიალები მუდმივად მუშაობენ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთგვარად საგანგებო რეჟიმში გვიწევს მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ წლებით შექმნილი პორტფელის სრული მონიტორინგი ხდებოდა ამ პერიოდის განმავლობაში. პირველი გადავადება 2 მილიონს ხსნებოდა. დღესაც მესამე რესტრუქტურიზაციაზე გვაქვს საუბარი. აქედან გამომდინარე, ანუ საკმაოდ ისეთი დატვირთული დაძაბული წელი იყო, მაგრამ სტაბილური და მშვიდი შეგვიძლია ვთქვათ იმ გამოწვევების ფონზეც კი, რაც არის. რაც შეეხება доларизации коэффициент. Сесхების მიმართულებით არის გაუმჯობესება, მაგრამ რა თქმა უნდა темпы მნიშვნელოვნად მცირეა. ამ ლარიზაციის პროცესის გაგრძელებას ხელი შეუწყო ანტიკრიზისული გეგმის ნაწილმა, მათ შორის იპოთეკური სესხების სუბსიდირებამ, რომელიც საკმაოდ წარმატებულია და 650 მილიონზე მეტი პორტფელის რეალიზება მოხდა. წარმატებას აქ რაოდენობით დაათვისებით ვსაზღვრავთ? Нахит ак მნიშვნელოვანია, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ესე იგი 650 მილიონზე მეტი არის პორტფელი და ეს არის მთლიანი იპოთეკური პორტფელის არა უმეტეს 35%-ისა. ანუ ეს გათვლები არის დღეის დგომარებით, მომავალ წელს უფრო ზუსტად ვიტყვით ამას. ეს ნიშნავს, რომ ამ აღნიშნულმა პროექტმა წაახალის არა მხოლოდ სუბსიდირებული სესხები, არამედ მთლიანად იპოთეკური ბაზარი. მოლოდინები ცოტა განსხვავებული იყო უკვე მარტის და აპრილის თვეში და თქვენ იცით კიდევაც, რომ მთლიან ბაზრის მოცულობის მნიშვნელოვნად კლებას და ფასების უფრო მეტმერყეობას ველოდებოდით. დღეის დგომარეობით არსებობს გარკვეული შიშები სუბსიდირების პროექტი, რომ მორჩება მომავალ წელს რა შედეგები იქნება, მაგრამ წელს ესე ვთქვათ უძრავი ქონებასთან მიმართებაში ინტერესი არ დაუკარგავს მომხმარებელს და ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი ბუსტი იყო, ესე ვთქვათ, რა, ანუ საკმაოდ კარგად მიეხმარა ამ სექტორს. აი ნახოთ პირველი კვარტლის შედეგები გვაჩვენებს, რომ რა ესე ვთქვათ, უკვე ეფექტი იქნება აღნიშნული პროექტის შეჩერებას, არარსებობას და რამდენად არის დამოკიდებული უძრავი ქონების ბაზარი აღნიშნულ სუბსიდირებაზე. სხვა მიმართულებით, პრინციპში საკმაოდ ოპტიმისტურად უყურებთ მომავალ წელს. ასევე სხვადასხვა მიმართულებით ვამბობ ამას, იგივე ვაქცინის შემოტანის თვალსაზრისით. როგორც იცით, მიუხედავად იმისა, რომ პანდემია მნიშვნელოვან ზიანს აყენებს გლობალურად ეკონომიკას, მეორე
დარტყმა არის გამოუვალი ღონისძიებები, რომელიც ეხება ლოკდაუნს. Ანუ ლოკდაუნი ერთგვარად აჩერებს და კონკრეტულ სეგმენტებთან მიმართებაში კიდევ უფრო მეტად ტკივნეული არის ხოლმე ეკონომიკისთვის. Მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს უკვე აღარ იქნება ამისი საჭიროება და პრინციპში ზაფხულის თვეში საკმაოდ კარგი რეაბილიტაციის რეჟიმი, ანუ რეალურად ბრუნვების აღდგენა აჩვენა იმ კომპანიებმა, რომლებიც როგორც კი მიეცათ შესაძლებლობა, პრინციპში თვე-თვეს რო ვადარებდით, ის სეგმენტები, რომელიც უშუალოდ ტურიზმზე არ იყო დამოკიდებული, პრინციპში აღიდგინა თავისი ბრუნვები და გარკვეული ზრდის ტრენდიც კი აჩვენა. ბატონო, რადგან პროგნოზის ნაწილზეც გადავედით, მე მინდა გითხოთ, აი მიყვები ნაწილ დარეზერვების თემა, რომელზეც წინა კვირაში სხდომის დასრულების შემდეგ ეროვნულ ბანკის პრეზიდენტი თქვა, რომ გადაიხედება. თუმცა კონკრეტიკა იმის თქვა, რა მიმართულებით შეიძლება ეს გადახედვა მოხდეს, დამატება დასჭირდება თუ არა ბანკებს, თუ პირიქით შეიძლება გამოუთავისუფლდეთ უკვე გარკვეული რეზერვებიდან თანხები და ეს მათ შორის მათ ბალანსში შეიტანს გარკვეულ თქვათ პოზიტივს, თუ კი ეკრებათ ამ თანხებზე წვდომა. თქვენი მოლოდინი როგორი არის იმ მოსალოდნელი თქვათ ყველა ღონისძიებიდან გამომდინარე, რაც უკავშირდება იანვრის ერთგვარ ჩაკეტვას და შემდეგ პერიოდს, რომელიც ვაქცინას და სხვა ყველა დანარჩენზეა მიღებული? პრინციპში ეს მოლოდინები დღის მდგომარეობითაც არ შეცვლილა და უფრო გამორეზერვებას ფიქრობთ, ვიდრე დამატებითი რეზერვის შექმნას მომავალ წელს. ცოტა უფრო კონსერვატიული არის ეროვნული ბანკი ამ თვალსაზრისით და ცოტა უფრო ისე ვთქვათ, ნეგატიურ ჭრილში, უფრო სტრეს ტესტის კუთხით უყურებს ამ სიტუაციას, რომელიც აღნიშნულ სიტუაციაში, რომელია უფრო მართალი, ეს ცოტა რთული საქმელი არის, მაგრამ აქ უფრო მნიშვნელოვანი, ანუ ძირითადად ბევრად მნიშვნელოვანი არის ის ნაწილი, რომ ეროვნულ ბანკს უკვე აქვს შექმნილი ბუფერები, რომლის გამოთავისუფლების შედეგადაც აღნიშნული რეზერვის ზრდაც არ გამოიწვევს დიდ პრობლემებს. ანუ რეალურად ეროვნულ ბანკს დღეს აქვს ყველა ინსტრუმენტი იმისთვის, რომ მომავალი წლის, თქვათ, ეს კრიზისული მდგომარეობები მართოს. აქედან გამომდინარე, შეიძლება ეს მოგებაზე არავზე ცუდა დაისახებოდეს აღნიშნული რეზერვები, მაგრამ არსებობს დამატებითი ბუფერები, რომელიც, თქვათ, არ მიცემს არც ერთ ბანკს იმის საშუალებას, რომ, თქვათ, პრობლემურ ან სტრესულ მდგომარეობაში აღმოჩნდეს. როგორც ვახსენე, კაპიტალის მდგომარეობა დღეის მდგომარეობით არის, ესე ვთქვათ, მოთხოვნების შესაბამისად, კიდევ უფრო ჭარბიც კი არის ამ შემთხვევაში, ეს ჩვენი გადმოსახედიდან, და საკმაოდ ოპტიმისტურად უყურებთ მომავალ წელს. და თუ პროგნოზი, თქვათ, მომავალი წლის ეკონომიკის ზრდის, თქვათ, იგივე 5%-თან ახლოს აღდგება, შენარჩუნდა, საკმაოდ კარგი წელი უნდა იყოს. ორი მონაცემი მინდა რომ შევადაროთ, არ ვიცი რამდენად ეხა მოხერხდება, მაგრამ როცა ვსაუბრობთ გაფუჭებულ სესხებზე, მიუხედავად იმისა, რომ ზუსტი ინფორმაციის ჯერ, თქვათ, არსებობა ძალიან რთულია და არავინ არ იცის კიდევ რამდენი გაფუჭდება, ეს ექნება შეძლებ უფრო გამოასწოროს პირიქით სასესხო ისტორია. მინდა რომ გავახსენოთ, როცა სესხების გამოსყიდვა მოხდა და ანუ ეს მათ შორის იმის რომ ბევრი ადამიანი დაბრუნებულიყო აქტიურ ეკონომიკაში. ეს კოეფიციენტი, რაც დღეს გვაქვს 14%-იანი თუ ზუსტად მახსოვს, ნეგატიური სესხების, აი მაშინდელ მდგომარეობას რო შევადაროთ, ვიდრე იქნებოდა ამ თქვათ ისტორიების გასწორება, უარესი მდგომარეობა არის თუ უფრო თქვათ გათანაბრებული, აი რა რა ვითარებას ვიღებთ ბაზარზე დაახლოებით, ეს დადარება მინდა რომ გავაკეთოთ. დიახ, ანუ ეს არის 19 წლის პოლო. დიახ, 19 წლის პოლო. დიახ. უკასურად 18 წლის ბოლო, 18 წლის დასაწყისი. აღნიშნულ პერიოდში ჭარბვალიანობაზე მიმდინარეობდა საუბარი რაოდენობრივ ჭრილში, არამოცულობით ჭრილში. აქედან გამომდინარე, მოცულობაში და ნეგატიური სესხების საერთო მოცულობაში, მათი წილის რაოდენობაში არ იღებდა ძალიან დიდ მონაწილეობას. აქედან გამომდინარე, იმის სხვაობა საკმაოდ მცირე იყო. იქ უფრო მნიშვნელოვანი იყო რაოდენობრივი ნაწილი, როდესაც ჩვენ საუბრობდით 600,000 ადამიანზე, და აქედან გამომდინარე, რეალურად პრობლემა იდგა იმ ადამიანების მიმართ და ანუ თითოეული ადამიანის მიმართ, რომელსაც ჰქონდა იმ კონკრეტული მომენტისთვის პრობლემა, ვიდრე ეს იყო ციფრში ასახული და რეალიზებული. მე დღეს დგომარეობით სამწუხაროდ ნეგატიურ სესხებში გადავიდა
უпрометат ესემი, ანუ მცირე და საშუალო და კორპორატიული სესხების ნაწილი, ძალიან მცირე, მაგრამ ნაწილი და სამომხმარებლო სესხებთან მიმართებაში ამის ეფექტს ჩვენ თავიგებთ, როდესაც სრულად რესტრუქტურიზაციები დასრულდება. ასევე მცირე და საშუალო და კორპორატიულ სესხებთან მიმართებაში მომავალ სექტემბრამდე რეალურ სურათს ჩვენ ვერ დავინახავთ, იქიდან გამომდინარე, რომ სპეციფიური გრაფიკების მქონე კომპანიებს გრაფიკები გადანაწილებული აქვს და რეალურად ჩაერთვებათ გადახდები მომავალი წლის ბოლოს, ანუ მესამე კვარტლის შემდეგ. აქედან გამომდინარე, მომავალი წელი, ესე ვთქვათ, მუდმივად გამოცდების და შეფასების წელიწადი გვექნება. Და იმედია, რომ ესე იქნება და ახალი კრიზისები, ვთქვათ, აღარ იქნება ჰორიზონტზე. ამიტომ არც ეტებს. მომავალ წლის დასაწყისშივეც კიდევ ბევრჯერ გვექნება საშუალება, რომ ერთად დავსტარტოთ წელიწადი და შევაფასოთ ის იმ განწყობებით, რომლის ფორმირებაშიც ჩვენთან ერთად საკმაოდ აქტიურ მონაწილეობას იღებს საქართველოს საბანკო ასოციაცია. მადლობა მის პრეზიდენტს ალექსანდრე ზნელაძეს, მუშაობათ ის ტრადიციული მომბზანებისთვის და ანალიტიკისთვის.